შუადღემშვიდობის დაიწყო ახალი კვირა და ორშაბათიდან ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. დღევანდელი დღეც გვპირდებით რომ იქნება მრავალფეროვანი, ვისაუბრებთ როგორც ლიტერატურაზე, თეატრზე, ასევე ჯანმრთელობაზე, ასევე გავიცნობთ ძალიან ორიგინალურ შემოქმედსაც და მოკლედ როგორც ყოველთვის რაღაც სხვადასხვა მრავალფეროვანი თემებით გავამდიდრებთ. ტრადიცია და წესით გვაქვს ხოლმე ორშაბათობით სამედიცინო დღე, მაგრამ მათგან წინა საახალწლო პერიოდი არის, ამიტომ შეუვლიათ უფრო თუმცა სუმთლიანად არ დაგვირღვევია ბოლო ნაწილში, გადაცემის ბოლო ნაწილში შევეხებით ისეთ თემებს, რაც იკვეთება სამედიცინოსთან, მაგრამ მანამდე არ შემეძლო არ მეთქვა, ორშაბათს გამოქვეყნდა დიერაის გაკეთებული კვლევა, რომელიც ეხება ბავშვთა სახლებში შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვების შესახებ დარღვევებს და ეს არის სრულიად შოკის მომგვრელი ფაქტები. აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა, გავრცელდა პეტიცია, ეს არის რომ მათ არ აძლევენ ტკივილგამაყუჩებლებს და მათ სიცოცხლეს სერიოზული საფრთხე ექმნება. რეალურად იტანჯებიან, ისინი იზოლირებულები არიან მთლიანად, ასე რომ მთელი საზოგადოება დაწყებული ჯანდაცვის მინისტრით დამთავრებული ალბათ ნებისმიერი ჩვენგანით უნდა ადგეს ფეხზე და თქვას, იმიტომ რომ ეს ფაქტები რეალურად ძალიან ბევრს მეტყველებს. ეს არის მართლა შოკის მომგვრელი ფაქტები, ასე რომ მინდა ამ პეტიციის გარდა გაგრძელდეს კამპანია აუცილებელია. ამასთან დაკავშირებით აუცილებელი საზოგადოება იყოს სრულად ჩართული ალბათ ამაში. და ჩვენც ალბათ დაუთმობთ ჩვენ გადაცემაში რაღაც ნაწილს ამ თემას. ასე რომ მოვაწერეთ ხელი პეტიციას. შოკი გავაგრძელეთ, გავაგრძელოთ ახლა კი მარჯანიშვილის თეატრმა წინა საახალწლოდ პრემიერა შემოგთავაზა და მოდით ვნახოთ ჯერ სიუჟეტი და შემდეგ დავბრუნდებით უკვე სტუმრებთან ერთად. იუმორში წავიდეს, თორე ისე ძალიან ამ პიესის მოქმედება იწყება ჩვენი დროის საბერძნეთში. სცენის სიღრმეში ჩანს ოთახი, რომლის კარიც ღიაა და ამიტომაც იქიდან კარგად ისმის ასაკოვანი ადამიანის კვნესის ხმა, რომელსაც არანაირ ყურადღებას არ აქცევს ქალბატონი ნაირა, რომელიც სცენაზე ენერგიულად მიდი-მოდის გაშლილი რვეულით ხელში და მაგიდასთან ჯდომ ლილის შეკითხვებით მიმართავს. შვილების მომავალზე ფიქრში მარტო დარჩენილმა ქართველმა ქალმა ქვეყნის ფარგლებს გარეთ თავისი წილი კირია მარია მოძებნა. 10,000-ობით კილომეტრში გადახვეწილებს ერთდროულად სძულდათ და უყვარდათ მოსავლელი მოხუცები. უყვარდათ პირობითად და ერთადერთი მიზეზის გამო, რომ არა ეს მოხუცები ქართველ მამაკაცებს უკბილოდ სიარული კიდევ ბევრ წელს მოუწევდათ. ცრემლიანი საქმეა საქმე. შეურაცხყოფელი, მაგრამ ალბათ რა ვიცი, ეს ქალმა დაიკავა ეს მოწინავე და რაც კაცმა ვერ გააკეთა, მას ხალი აკეთებს. ქალმა თვირთით სავსე ტომარა აიკიდა სრულზე. იყო ნათქვამი, ვირივ აკლემისდეს ვერ გაწევსო, მაგრამ ეს კაცია ქალმა გააკეთა ეს დიდი საქმე და ეს მაგის იმედათა ქართველი კაციც და ქართული ოჯახიც. სირცხვილის შეგრძნება ნელ-ნელა, პირველივე თვეებში ქრება. რაც დრო გადის, მით უფრო სასიამოვნო ხდება სხვისი, ანუ დედის ან ცოლის გამოგზავნილი ფულის ხარჯვა. ტანსაცმელი, მანქანების სახლი, მოთხოვნილებები ნელ-ნელა იმატებს და ყველა საზღვარს ცდება. დოდოს მოლოდინში დარჩენილ საქართველოს ერთხელაც არ უფიქრია, რას განიცდის ის, მისი მამა მარჩენალი. ასეთი ფრაზა აქვს ჩემ გმირს. თუ დაუთვლია ვინმეს, რამდენ მილიონს აგზავნიან აქაური ქართველი ქალები, იქ საქართველოში თავიანთი ოჯახების გადასარჩენად. მე მგონი რა ვიცი, ყველაფერი აი ამ სიტყვებიდან ნათელი ჩანს, როგორ შრომობენ იქ, რა დღეში არიან, როგორ ენატრებათ საქართველო, თავიანთი ოჯახები, მაგრამ რო წამოვიდეთ რა ვქნათო ეძახიან. ცოტანი არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც არაფერი არ ერევა და ყველანაირ სიტუაციაში ძლევენ თავს. და ძირითადად ადამიანები ემორჩილებიან ყოფიერებას და იძულებულები ხდებიან, რომ ჩაიდინონ არაღირსეული საქციელი. და აი ესეა, აქაც ასეა. ქართველი ქალი იძულებულია დატოვოს სახლი, კარი, ქმარი, შვილები, რომ რაღაცა საჭმლის და რაღაცა ელემენტარული სარჩენი მოიპოვოს და მიდის ყველაფერზე.
სხვა გზა არ ქონდა და წავიდა საბერძნეთში. და იქ არის როგორ ვერ ეგუება ყველაფერს თავიდან. თუმცა ბოლოს ზუსტად ეს გოგოც ალბათ კი რა ზუსტად ეგეთივე გახდება როგორც ის ქალები არიან, მაგრამ თავიდან მართლა ვამპირივით ეჩვენება ერთიც მეორეც ყველა და ვერ ეგუება ამას, მაგრამ ყველაზე მთავარი ამას აქვს, რომ შვილი ყავს დათვალებული. სად არიან დღეს დოდო და მისი მეგობრები? ევროპისკენ ნაბიჯ მიმავალ ქვეყანაში ისევ არსებობს თუ არა კირია მარიას მოვლის აუცილებლობა და აქტუალურია თუ არა ფრაზა ჩემი ცოლი საბერძნეთშია. აქტუალური მე მგონი აღარ არის. იმიტომ რომ ჩვენ ამას მივეჩვით. მოკლედ ნახეთ ჩვენ სიუჟეტი და ჩვენი სტუმრები არიან კეთი ჩხეიძე და კოკო როინიშვილი მსახიობები სწორედ ამ სპექტაკლიდან, რომლის პრემიერაც მოკლედ შაბათ შედგა მარჯანიშვილის თეატრის სხვენში. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. და მოდი დავიწყოთ საუბარი თვითონ სპექტაკლზე, იმიტომ რომ მე მხოლოდ მოსმენილი მაქვს თვითონ ტურიკას აკითხული ეს პიესა. და ეს პიესა დაიწერა გაეროს ქალთა ფონდისა და მარჯანიშვილის თეატრის ერთობლივ პროექტზე, ქალთა ძალადობის წინააღმდეგ და სწორედ აი ამ თემას ეხმაურება ეს პიესა. მოდი უფრო დაწვრილებით თქვენთვის რამდენად ახლობელი იყო ის თემა, რაზეც წერს პიესაში დათო. და როგორ მოხდა ამ თემის გადამუშავება უკვე სცენაზე? ახლობელი ძალიან არის, იმიტომ რომ სადაც არ გაიხედა, ყველგან ერთი და იგივე ისმის, ერთი და იგივე ლაპარაკია, დედა ჩემია წასული, ჩემი და არის წასული, ჩემი შვილია წასული. ასეთი მდგომარეობაა ჩვენ ქვეყანაში. და ძალიან უცნაურია, რომ ეს აწლეულებია გრძელდება. და ძალიან რაღაცები შეიცვალა ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ ეს ისევ კვლავ პრობლემატიკია. მოკლედ მაყურებელს რო განვმარტოთ მაინც უფრო ზუსტად, ეს არის ისტორია ოჯახისა, ანუ ბიჭები, მამები, შვილები, რომელთაც არჩენენ, თქვათ, საზღვარგარეთ წასული დედები, ცოლები და ასე შემდეგ. კოკო, თვითონ შენთვის პირადად როგორი იყო? ანუ რამდენად ასახავს ეს რეალობას? ვფიქრობ, რომ ძალიან ზუსტად ასახავს რეალობას და ახლოს არის რეალობასთან და რაღაცა ისეთი სპექტაკლი გამოვიდა, მე მგონი, რომ მაყურებელს აუცილებლად გულზე მოხვდება, რაღაცა ამოიცნობს თავის ნათესავებს, მეგობრებს, ალბათ მეც ერთ-ერთი ესეთი ოჯახის წევრს ვთამაშობ. კოკო, მოდი უფრო დაწვრილებით რომ შენ გმირზე გვიამბო. რომელიც ალბათ განზოგადებული სახე არის, ისეთი ახალგაზრდა ბიჭის, რომ ის მშობელი დედა თვალში წასულია საზღვარგარეთ. ისეთი ბიჭი არის ეს ჩემი პერსონაჟი, რომელიც ყოველ ნაბიჯში შეიძლება შეგვხვდეს. დაუშვათ, აი ხო დედა არის წასული საბერძნეთში, ცხოვრობენ კაცები მარტო და თავის თავს როულიან, აი და აქედან ძალიან ბევრი პრობლემა წარმოიშვება თავისთავად, როცა ქალი არ არის ოჯახში. რაც ძალიან ესეთი კინეული თემაა. თვითონ აი ამ პროცესზე რო ვისაუბროთ, კეთი, რომელიც დაიწყო პრინციპში 90-იან წლებში, როცა გაუსაძლისი ვითარება რეალობა იყო ჩვენს ქვეყანაში და ამ დროს ქალებს ყოფნით ძალა, რომ იკისრონ, თქვათ, და ოჯახის, რასაც თქვათ, სტერეოტიპულად ასრულებდა მამაკაცი, სწორედ ისინი აკეთებენ. ხოლო კაცები რჩებიან, თქვათ, უფრო უძლურები არიან, გამოკოტრიალებულები, ვაჭრობა არ შემიძლია, წასვლა არ შემიძლია, ფიზიკურად ვერ ვიმუშავებ და ამ დროს ქალი ასრულებს, ანუ ქალზე მოდის მთელი ეს ტვირთი. ამავდროულად კიცხავენ მას, როგორ შეიძლება ქალი წავიდეს საბერძნეთში, საფრანგეთში. როგორ შეიძლება ოჯახი დატოვოს, შვილები დატოვოს. შვილები დატოვოს, როგორ შეიძლება, მაგრამ ამავდროულად ძალიან ეს თავმოყარე მამაკაცები სხედან და ელოდებიან გამოგზავნილ ფულს. აი თვითონ ამ პროცესზე როგორ დაიწყო, როდიდან დაიწყო და პირად თქვენი აზრი რა, იცით? თავმოყარე მამაკაცები არ სხედან, თავმოყარე მამაკაცები მუშაობენ. ხო, აი ბწყალეთში. მაგრამ ისინი ხომ ამბობენ, რომ ვერ ახერხებდნენ რეალურად 90-იანებში მუშაობას. უბრალოდ ქალებმა უფრო გამონახეს და უფრო შეძლეს, რომ გაეკეთებინათ ეს. არა, არსებობს რასაკვირველია, მართლა არსებობს ასეთი რამ იმ ხრივ, რომ უფრო ფართო არჩევანი აქვს ქალს სამსახურის მხრივ, ქალს შეუძლია, რომ ფიზიკურადაც იმუშაოს
და ასევე შეუძლია რომ რაღაცა ბევრი რამ აკეთოს. მამაკაცს უფრო უჭირს ახლა ბავშვის მოვლა მამაკაცს უფრო უჭირს ვიდრე ქალს. ჩვეულებრივი სახლის დალაგება. თუ წავიდნენ ვინმე, აი თქვენ დამოკიდებულება როგორ აი ამ პროცესში? წავიდნენ ახლობლები, წავიდნენ ძალიან ისე ამერიკაში წავიდნენ, ჩემ მეგობრის დედაა წასული საბერძნეთში მაგალითად, ჩემ ძალიან ახლობელია, ბევრი ძალიან, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ამბავია მე მგონი ეს ძალიან დიდი კრიზისია ქვეყანაში. ხო, მაგრამ ანუ სპექტაკლში არის ხაზი გასმული ასევე იმაზე, რომ თავიდან ეს არის სირცხვილე თავიდან შვილებსაც და ქმარსაც ამისი ეუხერხულება და შემდეგ უკვე კარგავს პირიქით და ხო რაღაც სხვა გემოს იღებს ამ დედის მიერ ამ შემთხვევაში ცოლის მიერ გამოგზავნილი ის ფული, რომელსაც უკვე თამამად ხარჯავს და პირიქით უკვე ელოდება და მეტი და მეტი მოთხოვნილება უჩნდება უბრალოდ ფუფუნების და არა ელემენტარული საჭიროებების. პირიქით ეუბნება რომ სადმე ჩამოხვიდე ქალო ახლა ჩამოხვიდე მე რა ვქნა. ხო, ანუ ეს უკვე აღარ არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ეს თანხა, არამედ არის უბრალოდ ფუფუნების საგანი, რომელიც ძალიან მარტივად მისაღებია. ადამიანში ზის ეს გრძნობა, ეგოიზმი, როდესაც შენ რაღაცა მარტო ამასთან დაკავშირებით არა, საერთოდ. როცა შენ რაღაცა თბილ ადგილს მოძებნი, იქიდან გამოსვლა არავის აღარ უნდა. ამაშიც ესეა. სადღაცა გულში, გულის სიღრმეში ფიქრობ, რომ რაც უდია, რომ ასეა, მაგრამ მაინც კარგია. მაგრამ ეს მძიმე თემა დათო ტურაშვილმა გააკეთა საკმაოდ გადაწყვიტა საკმაოდ ისეთ იუმორით თანხლებით. ანუ როგორი იყო აი მაყურებლისთვის აი ამ მძიმე თემაზე აი ასე ხალისიანად თქვათ მსჯელობა. რეალურად ხო სპექტაკლი პიესეც არის მსჯელობა იმ პრობლემებზე რაც გვაქვს. ორი სპექტაკლი ვითამაშეთ ჩვენ. შაბათს იყო პრემიერა და გუშინ შაბათ კვირას. ისმის დარბაზში სიცილი მაგრამ მე მაგალითად სულ გრძნობ, რომ ეს არის უხერხული სიცილი. ეცინებათ რაღაცა იმ მომენტში, იმ წუთში მსახიობის მიერ რაღაც გაკეთებულ პატარა შარჟია თუ იუმორია თუ რაცაც მსახიობი აკეთებს, მაგრამ შინაგანად იგრძნობა, რომ დაძაბულია მაყურებელი. ცინის, მაგრამ აი ხო გქონია ჩვენ პანაშვიძე ხშირად ვიცინით. სისულელეზე იცინი როგორც წესი. ვიღაცას და რაღაც დაუვარდება სათვალე და სხვაგან არ გაიცინებ ესე, ხო? იმიტომ რომ დაძაბული ხარ, იმიტომ რომ შინაგანად სხვა მდგომარეობა გაქვს და გესმის სხვა ტექსტი, ან სხვა ქმედება. ეს იწვევს ამას და ყველაზე საინტერესო თუ კი რამეს მივახციეთ ჩვენ მან ამ შემთხვევაში ამ სპექტაკლში და რეჟისორმა მე აღნიშნა რომ ვატო ჯუღელია რეჟისორი ძალიან სერიოზულად და ძალიან კარგად გაართვა თავი ამ სპექტაკლის დადგმას, იმიტომ რომ პიესა მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა დათო ტურაშვილის მიმართ პიესა ცოტა უფრო ისეთია რთული გასაკეთებელია, მაგალითად არ უწერია დათოს ფინალი. თქვენ შეცვალეთ ფინალი? კი არ შევცვალეთ, ფინალი არ არის. იცით, ალბათ იმიტომ არ უწერია დათოს ფინალი, რომ რეალურად ეს პროცესი არ დამთავრებულა. ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტია, რომელსაც ამ ისტორიებს არ აქვს წელებზე ფეხის დადგმა იმისათვის, რომ ოჯახი თქვათ არჩინოს. მაგრამ მე მგონია, რომ ეს შეიცვლება ეს ვითარება იმის მიხედვით თუ რამდენად შრომის მოყოლები გავხდებით ჩვენ. ნებისმიერი ჩვენგანი აღარ აქვს მნიშვნელობა ქალი იქნება თუ კაცი. ხო და აი ამ შემთხვევაში საინტერესოა, ანუ როდესაც დათოს არ ქონდა ფინალი დაწერილი, ეს როგორ გადაწყვიტა რეჟისორმა. როგორ დამთავრდა სპექტაკლი. დათოს ორი ვერსია ქონდა, ესეც შეიძლება დამთავრდეს და ესეც. ხო, ვერსია ქონდა დათოს, ანუ იქ კაცი რომელიც Dodos molodini ქვია პიესას და Dodos სახელი არის განსაკუთრებული. Dodos molodini, ну გასაგებია ახლა რაშიც არის საქმე. და პიესის მიხედვით პიესაში ესე აქვს დათოს რომ ეს კაცი რომელიც საქართველოშია დატოვებული, ну სვამს რაღაცა ერთობა და ასე შემდეგ და დიდი გულისტკივილი აქვს, როდესაც შვილები აი კოკო თამაშობს შვილს გადაწყვიტავენ რომ ჩააბარონ მამა უპატრონოთა სახლში, როდესაც ამას იგებს, გარდაიცვლება ეს კაცი. უკვე მოსულები არიან წასაყვანად და შვილი შედის რომ დაუძახოს მამას რომ აიღე შენ ნივთები და წადი და მამა დახვდება გარდაცვლილი. ეს ერთი ვერსია. ეს არის ერთი ვერსია. მეორე ვერსია არის რომ იპარება
სახლიდან. როდესაც გაიგებს რომ უნდა წავიდეს, შედიან შვილები და мама არ დახვდებათ ოთახში. აი ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ, ჩვენ კი არა, ვატომ გადაწყვიტა ჩვენმა რეჟისორმა, რომ უფრო დრამატული ყოფილიყო, ტრაგიკული უფრო სწორად, დრამატული კი არა ეს ყველაფერი. იცით, ინტერაქტიული უნდა ყოფილიყო და მაყურებლებისთვის პულტი უნდა დაგარიგებინათ, როგორც რეალიტი შოუებში ხდება, აი გჭირთ დასასრული. მოკვდეს თუ მოკვდეს თუ დარჩეს. ერთი და იგივეა. ამ შემთხვევაში მე მგონი ის გაპარვაც და ის სიკვდილიც ერთი ეს კაცი მკვდარია უკვე. არავის არ ჭირდება, არც ძოლს უნდა, არც შვილს უნდა, არც საქმე აქვს, ერთადერთი ის არსებობს და ხა სიცოცხლე ძალიან ძვირფასია, მაგრამ ჩვენ მაინც მოვყავთ. ალბათ თქვენს პერსონაჟზეც რომ მოგვიყვეთ. თქვენი პერსონაჟი, ალბათ ეს პირადი ისტორიები, რომელიც ახსენეთ ჩემს საახლობლოში და სამეგობროში, ბევრი ესეთი ამბავი ვიცი, ეს პირადი ისტორიები ალბათ დაგეხმარათ, რომ რაღაცნაირად თქვენი სახე გაიკეთებინათ ამ სპექტაკლში. იცით რა, მე ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ როგორც ვითამაშე კი არა, რაც ვითამაშე. მოხუცი ადამიანის სახის შექმნა აი მსახიობებს აინტერესებს ძალიან გიჟის თამაში. თქვენ თამაშობთ იმ ბერძენ მოხუცის თამაში. ან გაკეთება რაღაცა განსხვავებულის, რაც შენთვის არის საინტერესო. როგორც მსახიობისთვის, იმიტომ რომ სერიალია თუ ხშირად სპექტაკლებია თუ ნაწილდება, ძირითადად რეჟისორი ირჩევს ესე. რამდენი წლის ხარ, როგორ გამოვიყურები და რა ჭირდება მას, რომ მიიღოს შენგან. ძირითადად არის ესე, რომ აი ეს კარგია. გამოვა, გავა, გაივლის, გამოვლის, მე ეს მაწყობს. თქვენ მქონია ესეთი შემთხვევები, რომ მივსულვარ ტელევიზიაში და უთქვამთ, ქალბატონო ქეთი ძალიან სასიამოვნო რა თქვენ მომბრძანდით, მაგრამ ერთი სათხოვარი გვაქვს თქვენთან, არ გეწყინოთ ოღონდ. დიახ, გისმენთ, არაფერი არ გააკეთოთ რა. არაფერი არ გააკეთოთ. ხო, ნუ ეხა ესე იყო. ვერ მივხვდი. ანუ არ ითამაშო არაფერი. რაც ხარ, ის იყავი. მოგცემენ ტექსტს, დაიმახსოვრე თუ შეგიძლია დამახსოვრება და თქვი. თუ არ შეგიძლია, მიბრძანდით. როგორია მსახიობისთვის ამას? არა, რატო ვილაპარაკი ამდენი მე? უკაცრავად, რამდენი ვილაპარაკე, მაგრამ აქ არ არის ეს და ეს არის ჩემთვის. ამიტომ ხართ მოსულები რომ ნეგულაპარაკო. და მოგიყვეთ გვაინტერესებს. ეს როლი, რასაც მე ვთამაშობ, არ არის მანდ მასე. არის სულიად საწინააღმდეგოდ. მოხუცი ქალია, რომ სადაც მე დამჭირდა ბევრი რამ დამჭირდა. ანუ ამ როლში თქვენ დაგჭირდათ აბსოლუტურად გარდასახვა, ასე ვთქვათ. გარდასახვა დამჭირდა და გამოცვლა რომ პირიქით ეთამაშა ის რაც არის ალბათ, ხო? ანუ თავისი ასაკის ახალგაზრდა ბიჭი უბრალოდ ცოტა სხვა ცხოვრებისეული გამოცდილებით, ხო? და სხვა აზროვნების დიდი იმედი მაქვს. აი რაც შეეხება ქალბატონ კეთის მართლა არ ვიცი. აი რეპეტიციებზეც ვისხედით ახალგაზრდა მსახიობები განსაკუთრებით და პირდაღებულები უყურებთ მართლა. მე მოვყვე ეს ამბავს. ცოტა ამბიციურად ჟღერს ეს ისტორია ჩემი მხრიდან, მაგრამ მართლა ასე მოხდა. გუშინ წინ ჩემი დედა ჩემი მოვიდა სპექტაკლზე, ჩემი შვილები იყვნენ და რომ დამთავრდა სპექტაკლი, შემოვიდა ჩვენი ჩამცმელი ლალი და მითხრა რომ ქეთიო ძალიან უცნაური რაღაც მოხდაო. ქალბატონ ანასთან მივიდაო. მაყურებელიო და დიდი მადლობა გადაუხადა რომ ძალიან კარგი იყავით ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობაო, ძალიან ვისიამოვნეთო. დედა ჩემს ცოტა ესმის და უხა და გონია რომ ეუბნებიან რომ თქვენი შვილი ძალიან კარგი იყო და გილოცავთ და მიმანა დიდი მადლობა პირსეკოსტი დაშორდა ერთმანეთს. გადასარევად კარგად და ჩემთვის ძალიან დიდი კომპლიმენტი იყო ეს. იმიტომ რომ მივხვდი რომ ცოტა რაღაცნაირად მიუახლოვდი ამას და ეტყობა მგევარ დედას გარეგნობით და ქალმა ჩათვალა რომ მოხუცი ქალი, ნუ ასაკოვანი ქალია და მივამსგავსა და დიდი სიმით მიულოცა. რატომ ასევე რაც გააკეთა კარგი, ძალიან კარგი
სამსახიობო ჯგუფი არის. მართლა კარგი ანსამბლია, მართალია. ანსამბლია. ბატონი დავითი მეორე ბატონი დავითი, იგივე ჯაპანა, ეკა, შავანაც და ასე შემდეგ ყველა სარჩამოთვლი. ძალიან კარგად და ეს ვატოც თავისთავად ძალიან კარგად მუშაობდა რაღაცა არ ტოვებდა ხო? მე მგონი გამოუცდელი რეჟისორის შთაბეჭდილებას არ ტოვებდა. ძალიან აღსანიშნავი არის ერთი ფაქტი. ამ ახალგაზრდა კაცს, რომელსაც დიდი გამოცდილება არ აქვს, მისცეს ძალიან ცოტა დრო. ფაქტიურად ორ კვირაში დადგა სპექტაკლი. ეს ის პროექტი ხო არ არის უკაცრავად, როდესაც ახალგაზრდა რეჟისორებით გამენ ახალგაზრდა რაღაც პროექტი რო არის ვიცი, რომელი არის. ძალიან კარგია და თან მიხარია ის რომ მე პირადად რომ მსახიობებს ხშირად არ უწევთ თქვა ისეთ სპექტაკლებში თამაში, არ ვიცი, ჩემას ვამბობ და ალბათ ანდამე თანხმობით ან არა, რომელიც რეალურად ეხება იმ წავე პრობლემებს, რაც არის ქვეყანაში. ხშირად უფრო ისეთ აბსტრაქტულ თემებს უტრიალებს სცენაზე, რაც ითქმება ის და მე მოდი შევაჯამოთ თქვენი წელიწადი, როგორ ჩაიარა პირადად, რამდენი პრემიერა გქონდათ და ასე შემდეგ, რომელს გამოარჩევდით, რომელი იყო დასამახსოვრებელი. ეხლა ტემპი ძალიან შეიცვალა. ეს ამას თავისი ძალიან დიდი პლუსიც აქვს და რაღაცა მინუსებიც აქვს. თეატრისთვის ცოტა უფრო მინუსებში მიდის. იმიტომ რომ დრო რაღაც გარკვეული დრო მაინც აუცილებელია იმისთვის, რომ რაღაცა გაითავისო, რაღაცა დაამთავრო, რაღაცა დრამატული თეატრის რაღაც ნიშანთვისებაა ეს. შოუს გაკეთება მაგალითად შეიძლება რამოდენიმე დღეში და ისეთი არაჩვეულებრივი სანახაობის შექმნა თუ შენ ნიჭიერი კაცი ხარ და პროფესიონალი ხარ, ვერავინ ვერ მიხვდება, რომ ის 2 დღეშია გაკეთებული, ან 9 საათშია მოფიქრებული. მაგრამ თეატრში მაინც მიუხედავად იმისა, რომ მზად არის რეჟისორი, შეიძლება იცის, როდის უნდა აინთოს, როდის უნდა ჩაქრეს, როდის უნდა მოხდეს, ვის აწყობილია ყველანაირად ეს მსახიობებს ცოტა უჭირთ. იმიტომ რომ დრო არის საჭირო იმისთვის, რომ შენ ცოტა მოემზადო, ცოტა მეტჯერ გაიხსნა, რაღაცას მიუახლოვდე უფრო სერიოზულს, ვიდრე დაუშვათ არის ის მოცემულობა, რომელიც უცებ კეთდება, ხო? აი კინოში როგორც არის. სხვა ხელობაა კინო და თეატრი ოდნავ განსხვავებულია. ამიტომ ცოტა მეტი დრო რო ყოფილიყო, მე ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო უკეთესი იქნებოდა. თუმცა მე მადლობა მინდა გადაუხადო ვატოს იმისათვის, რომ ასე მოკლე ხანში ესეთი შედეგი მიიღო. ჩვენიერი. მე მგონი პრემიერამ ძალიან წარმატებულად შეიარა და დარწმუნებული. ამ წლის განმავლობაში. საერთოდ მარჯანიშვილის 2013-ში. არა მარტო. მე ვერ დავითვალე, იმიტომ რომ წავალ სახლში მობრუნდები აფიშა, წავალ სახლში მობრუნდები აფიშა. და სამი სცენაა უკვე თეატრში. არა, კონკრეტულად თქვენ გეკითხებოდა. რამდენი წარმატებული იყო თქვენი ეს წელი? მე ძალიან წარმატებული მსახიობი. არა, ბევრი არა, ალბათ იშვიათად, არა, ბევრი არა, 2 მგონი. ესე ამის წინ კიდევ ვითამაშე რაღაც როლი, ბატონ დავითთან ერთად ვითამაშე დაალიშვილთან და რო არ გავიხსენო არ შემიძლია დარეჯანი და ლუარსაბი იყო დათო. ქალები არის ასეთი სპექტაკლი ციცინო კობიაშვილის მიერ დადგმული იქ და ასე რა წარმატებებს გისურვებთ და ბევრ პრემიერას, ბევრ კარგ სპექტაკლს, ხოლო მაყურებელს ურჩიოთ, როდის არის სპექტაკლი, როდის შეუძლია ნახვა? ჯერ არ არის, მე მგონი აფიშას ჩას. იმდენი სპექტაკლია. მოკლედ აფიშას ნახავთ, დაელოდეთ აუცილებლად. ნახოთ, მე ძალიან მაინტერესებს. აუცილებლად გეწევით. ახლა კი თუ თქვათ მე-20 საუკუნის თბილის, ქუთაისის წარმოადგენთ როგორც სცენას, ჩვენ გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ერთ-ერთ მთავარ მოქმედ პირზე. ქართული კულტურული სცენის ეს არის ტიციან ტაბიძე. და გვეყოლება მისი შთამომავალი და ასევე ადამიანი, ვინც ძალიან კარგად ისაუბრებს ამ თემის შესახებ. ასე რომ დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით. როებით.